Mogisal nu a vitras 25 martie a ucurat curier sația Halambeps Marika Gotsirdze gagatsnot. Ucraina și rusuli parto mashtabiani samkhedro intervenciis ukve 21-e dghia rusma okupantebma Donetskis olkhshi kidev ori bavshvi mokles Mariupolshi 11 tslis gogona Yasnaya Palyanashi ki 14 tslis bichi daigupa Mariupolshi aseve daghupulia kidev erti zrdasruli da dajrilia 5 mshvidobiani mokhalake adgilobrivma khelisuflebam Zaporozhyeshi komendantis saati daatsesa Kievs olkhshi khandris gamo dzlieri dakvamlianeba khalakis khelisufleba moutsodebs mosakhleobas moeridon ghia tsiskvesh qopnas Bolo informațiit rusetit arumat eblat stilops de dekalakis alqashi moktsevas ukrainul medis informațiit rusebma sahaero ierishebi miitanes Dniproze ukrainelma samkhedroebma rusebis mier okupirebul Berdyankas portchi sadesanto khomaldi gaanadgures Ukrainis sheyeragebuli zalebis generaluri shtabis informațiit gasuli dghegamis ganmavlobashi ukrainulma zalebma mtris 9 sheteba moigeries gaanadgures 12 tanki 20-amde erteuli javshan tekhnika da 9 saartillerio sistema aseve 2 tvitmkhrinavi da Uriu pilotul s-a prenit aparatul. Arsulebeni informații sunt urasi rusi jarizcați sicudili și sahebat. CNN informații din Ucraina, America și Ertebuli state bisum tavrobas, saci rusam hedro da ahmara bisgana hlebuli siaga de seromoși tahnișnul ierom. Ucraina scobol drura de saci roeba, americul iz armoi bis stringeri stipis hutasi sa zenitoda, amavera udenobis javelinist anxati nahul decorat creta. Ucrainis prezident ramdenime saatis cin gavrtselebul mimartvashi omis erti tveshi ajama. Am erti tveshi chven shevakabet rusuli tavdasxmebis qvela dziritadi mimartuleba. Msopliom ki destruktsiuli sanktsiebi daatsesa aghnishna Volodymyr Zelenskim. Misi ganmartebit rusets rom stsodnoda raeloda ukrainashi shechris sheeshindeboda. Amitom saumar mokmedebashi mqopi qveqnis mtavarsardali dartsmunebulia rom am omshi Ukraina autsileblad gaimarjvebs. Zelenskim aseve isaubra msoplio lidereptan komunikatsiaze da aghnishna rom Ukrainis mkh de ceristuis auțilebelia. Uțtami ate dre, ucă ertitve gavita. Ruseți som sodno da eselo da darți o nebolivar ak mosfli șeși indebodat. Amertueși ჩვენ შევაკავეთ რუსული თავდასხმების ყველა ძირითადი მიმართულება. Სოფლიომ გამანადგურებელი სანქციები დააწესა. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ახალ შეთანხმებებს ვახცევთ. Nishnovani sitqit gamosvla mkonda NATO-s, didi shvideulis da Eurokavshiris liderebis samitis monatsileobit. Aseve Shvedetis parlamentis tsinashe. Es qveloperi chveni sakhaltsifos mkhardaqeristvis. Es chveni datsvistvis gvirdeba. Vesaubreli Lietuvis prezidents Baton Nausedas, Izraelis premier-ministr Bennetts, Gaertianebuli Samepos premier-ministr Boris Johnsons. Es qveloperi imistvis, rom Rusetma gaigos erti ram, rom saqiroa mshvidoba mains ezebos. Ჩვენი თავდაცვის თითოეულ დღეს უახლოვდებით მშვიდობას და გამარჯვებას, რადგან ამ ომში უბრალოდ შეუძლებელია არ გავიმარჯოთ. Ეს ასეც იქნება და ჩვენ არ შეგვიძლია ერთი წუთითაც გაჩერება, რადგან ყოველი წუთი ეხება ჩვენს ბედს, ჩვენს მომავალს და ჩვენს გადარჩენას. Ucraina s-a dat ruse, ciorist, coabis, pirvali, gatsulis, dros, Ucraina și consul zmeini, zeda, kavebuli, mezgaure, bigatavi, supunen oficialuri, kievis, gans, hadabit, atidat, coabuli, rusi, jaris, kaci, at, ucrainil, zagatsulis, gardamisa, tertmeti, rusi, samukalako, mezgaure, romelic, odisa, și da, kaves, schramet, ucrainil, samukalako, mezgaure, zagatsulis, rusetis, ombudsmen, ma da, da, surarom, gatsula, namdulad, mohta. Europoli Sapcio, Ruset, Ucraina și omis de anașa ulebis de uhov nebliușet, poate scan mouțo de Sapcio, Ruset, ASV mouțo, da uzrunul cos omis zone bidan, șvidobiani, mokala kebisu, Sapcio, gada kwana, da humanitarul, da hmarebisu, Sapcio, șetana alka și mokceul kala kebisu. Sapcio, cever kwak nepsat mi marta gadli, ronzali schmeva, Ucraina lilt olulebis, da sahmare blad, da sa finanse blad, gavrcele bul documenti, nad kobenarom, Evroca și Rimzadari, strafa da amokmedos, șemdgomi sancție, bi Ruset. Ti se da Belarusis zinaagmdek. Dasavleti ganagrdzobs Ukrainis mkhardaqeras da Rusetistvis sanktsiebis daatsesebas. Brusselshi Evrokavshiris sagangebo sxdoma dasrulda mas. Istoriashi pirlvelad fizikurad estreboda Sheertebuli Shtatebis prezidenti. Shekhvedis daatsqebamde Evropuli Sabchos prezidentma da Joe Bidenma komentarebi gaaketes mediastan da khazi gausves dasavletis ertianobas. Ჩვენი ერთიანობა მკიცია და მოხარული ვართ თქვენთან თანამშრომლობითა და კოორდინაციით. Ახლა რთული და გამოწვევები სავსედროა და ჩვენ უნდა მივიღოთ სწორი და გონივრული გადაწყვეტილება მომავლისთვის, უსაფრთხოებისთვის, სტაბილურობისთვის. Მადლობა ამ შესანიშნავი თანამშრომლობისა და კოორდინაციისთვის.
ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დასავლეთში უნდა გავაკეთოთ ერთიანობა. Ეს არ არის ევფემიზმი, ამას სიტყვა სიტყვით გულისხმობ. Მე გარკვეული დრო გავატარე ვლადიმერ პუტინთან ნოემბერსა და დეკემბერში. Mașin ჩვენ მქონდა კონფერენცია შვეიცარიაში და ჩვენთვის ისევე როგორც ჩვენთვის ნათელი იყო რომ მისი განზრახვები ძალიან განსხვავდებოდა კეთილი ზრახვებისგან. Ჩემი აზრია ერთიანობა და ერთიანობა და ზუსტად ის რასაც პუტინი თავიდანვე ცდილობს და ამას ვამბობ ჩემი ვიცე-პრეზიდენტობიდან მოყოლებული. Არის ნატოს დაშლა. Mas urchemnia 30 დამოუკიდებელი ქვეყნის წინაშე იყოს ვიდრე 30 გაერთიანებული ქვეყნის წინაშე შეერთებულ შტატებთან ერთად. Არ ვხუმობ, სულიად სერიოზულად მჯერა რომ ეს მისი განზრახვა იყო თავიდანვე. Ucrainis prezidentma Volodymyr Zelensky Evropuli Sabchos Summits mimarta Zelensky's tkmit Ukraina gaertianda mshvidobistvis kholom mshvidobistvis Ukraina aertianebs mtels msopios. Video mimartvisas man chamotvala Evrokavshiris is kveqnebi vins mkhars uchers kavshirshi Ukrainis gaatsevrianebas vin qoqmanobs anda vin ikavebs tavs. Prezidentma quratgeba Ungretsa da Germaniaze gaamakhvla. Surs madloba gadagikhadot. Tkven ertiani khart, gaertianebuli chven sirkli. Თქვენ სანქციები გამოიყენეთ. Ეს ძლიერი ნაბიჯებია, მაგრამ ცოტა დაგვიანებული იყო. Რადგან პრევენციული რომ ყოფილიყო რუსეთი არ მოვიდოდა ომით. Ყოველ შემთხვევაში ზუსტად არავინ იცის, თუმცა შანსი იყო. Თქვენ დაბლოკეთ ჩრდილოეთ ნაკადი 2. Ჩვენ მადლობელი ვართ თქვენი, მაგრამ ასევე ცოტათი გვიანი იყო. Რადგან დროული რომ ყოფილიყო რუსეთი გაზის კრიზის არ შექმნიდა. Ახლა თქვენთან ერთად ვამზადებთ უკრაინის გაწევრიანებას ევროკავშირში. Როგორც იქნა. Აქ კი გთხოვთ, არ დააგვიანოთ. Გთხოვთ. Am tu განმავლობაში თქვენ ქონდათ შესაძლებლობა შეგეფასებინათ ვის რა ფასი აქვს და თქვენ ნახეთ რომ უკრაინა უახლოეს მომავალში ევროკავშირში უნდა იყოს. Ამისთვის ყველაფერი გაქვთ. Ჩვენ გვაქვს ეს შანსი. Უნგრეთი აქვს ურ შევჩერდე და ვიყო გულწრფელი. Ერთხელ და სამუდამოდ. Თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ ვისკენ ხართ. Თქვენ სუვერენული სახელმწიფო ხართ. Მე ვარ ნამყოფი ბუდაპეშტში, ნახე მემორიალი. Ფეხსაცმელები მდინარე დუნაის სანაპიროზე. Მასობრივ მკვლელობებზე. Მისმინე ვიქტორ, იცი რა ხდება მარიუპოლში. Ჩადი შენ სანაპიროზე, შეხედე იმ ფეხსაცმელებს და ნახავ, როგორ მეორდება მსოფლიოში მასობრივი მკვლელობები. Ამას აკეთებს დღეს რუსეთი. Შენ კი ეჭვგეპარება დააწესო სანქციები თუ არა. Არ ხარ დარწმუნებული, გაატარო იარაღი თუ არა. გადაწყვიტო ივაჭრო რუსეთთან თუ არა. ყოყმანის დრო არ არის. Დროა გადაწყვიტო. Ჩვენ გვჯერა შენი, გჭირდება შენი დახმარება. Გვჯერა ევროკავშირის და გვჯერა რომ გადამწყვეტ მომენტში გერმანიაც ჩვენს გვერდით იქნება. ნატოს სურს საბრძოლო მოქმედებების გაგრძელება. Ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო იუწყება. Განცხადებით რუსეთის ფედერაციის საგარეო უწყება ნატოს გუშინდელ სამიტს და მასზე გაკეთებულ განცხადებებს გამოეხმაურა. Მათი პოზიციით გადაწყვეტილება კიევისთვის მხარდაჭერის გაგრძელების შესახებ ცხადყოფს, რომ დასავლურ ალიანსს უნდა უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები გაგრძელდეს. ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის განცხადებით რუსეთსა და ნატოს შორის სრულმასშტაბიანი ომი ნაკლებს სავარაუდოა. Ამის შესახებ სტოლტენბერგმა CNN-თან განაცხადა. Მისი თქმით, სრულმასშტაბიანი ომის ალბათობა ნატოს ქვეყნების ერთიანობის დემონსტრირებამ შეამცირა. Ამასთან გენერალურმა მდივანმა აღნიშნა, რომ უკრაინაში სიტუაცია უაღრესად არაპროგნოზირებადია და ნატო ახალი რეალობის წინაშე დგას. Ფიქრობ, ნაკლებად სავარაუდოა რუსეთსა და ნატოს შორის სრულმასშტაბიანი ომი, რადგან ჩვენ ნათლად განვაცხადეთ, რომ შედეგები მოხვდება იმას, თუ რუსეთი ნატოს წევრ სახელმწიფოზე თავდასხმას გადაწყვეტს. Ნაადრევია იმის თქმა, როგორი იქნება სამომავლოდ ჩვენი რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ ეს აღარ იქნება ისეთი, როგორიც აქამდე იყო. Ჩვენ ახალი რეალობის წინაშე ვდგავართ. Ამ ომის შედეგები დიდხანს დარჩება. Პუტინი იმის საპირისპიროს იღებს, რაც სურს. Მას სურდა ნაკლები ნატო თავის საზღვრებთან, მაგრამ იღებს მეტ ნატოს. Მას ჩვენი გაყოფა სურდა, ის უფრო მეტად გაერთიანებულ ნატოს იღებს. Ფიქრობ, უკრაინას ნამდვილად შეუძლია გაიმარჯოს. Ამის შესახებ გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. Მისივე თქმით, უკრაინის გამარჯვება არ იქნება ადვილი, მაგრამ თვლის, რომ გარკვეულ თვალსაზრისით პუტინი უკვე დამარცხდა, რადგან მან ვერც კი წარმოიდგინა, როგორი წინააღმდეგობის გაწევა შეეძლოთ უკრაინელებს. ბორის ჯონსონის განცხადებით ოპტიმისტურად არ არის განწყობილი იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინს ნამდვილად სურს მშვიდობა. Ყველას უნდა მშვიდობა, მათ შორის გაერთიანებულ სამეფოს. Ეს რომ მოგვარდეს ფანტასტიკური იქნება. Უნდა გითხრათ ოპტიმისტურად არ ვარ განწყობილი, რომ პუტინს ეს ნამდვილად სურს. Ფიქრობ, მან გადაწყვიტა ძალისხმების გაორმაგება და ცდილობს უკრაინის დიდ ქალაქების გროზნოდ გადაქცევას. Ვფიქრობ, ეს ტრაგიკული შეცდომაა, მაგრამ როგორც ჩანს, ის ამას აკეთებს ამ მომენტში.
ამიტომ დასავლეთმა მეტი უნდა გავაკეთოთ. Გავაძლიეროთ სანქციები, გავგზავნოთ მეტი რაკეტა, როგორც დღეს განვაცხადეთ ამის შესახებ. Americii prezidenti დღეს პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში ჩავა ვიზიტის ფარგლებში ის პოლონელ კოლეგას ანჟეი დუდას შეხვდება. Პირველი პირები ერთად განიხილავენ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომით გამოწვეულ ჰუმანიტარულ და ადამიანის უფლებათა სფეროში შექმნილ კრიზისზე მოკავშირეების და პარტნიორების რეაგირების საკითხებს. Შეგახსენებთ, ამერიკის პრეზიდენტმა ვარშავაში ვიზიტამდე გუშინ მონაწილეობა მიიღო ნატოს, ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის სამიტებში. Sancțiile Belarusis prezidents Australiei sunt avrobam sancțiile bultasias Alexandru Lukashenko misi meugle de șvili de amata. Garda amisa șezgul dobi da utestak idem uctaur rus propagandists. Macior sarian rusului medie sa șolebe bis redaktorebi. Sancțiile bis mizania rusetis ucanonu ara provocire buli șeciris mhardam cerebma amisatus magali pasiga da ihadon natkomia Australiei sagare uctra bis ganțhadebaș. Gairoși asormoțma cuacanam da maciori, sakartolom kidev ertkhol dagmo Ukrainashi Rusetis shechra. Gairos generalurma asambleam erti tvis ganmavlobashi ukve meore dauchira mkhari Ukrainashi Rusetis shechris satsinaagmdego rezolutsias. Rezolutsiis tsinaagmdeg Belarusma chrdiloet Koream, Siriam da Eritream mistsakhma tavi sheikava 38-ma cuacanam maciori sa Chineti. Rezolutsiashi Gairos generaluri asambleam moutsodebs Rusets dauqovnebliv shetsqitos saumari mokmedebebi dokumentshi aseve tseria rom Rusetis shechram shekhna iseti humanitaruli katastrofa, rogorits sarteshorso sazogadoebas Evropashi 10 tsraulebis ganmavlobashi ar unakhavs. Didi gamarjoba, romelits kidev ertkhel amtkitseb sakartvelos simartles, ase ekhmaureba sakartvelos prezidenti socialur kselshi Strasburgis sasamartlos gadaqvatilebas. Adamianis uplebata evropulma sasamartlom tskhinvalshi mtskhovrobi mosakhleobis mier tsardgenili 370 sachivari daushveblatsno. Gadaqvatilebit kidev ertkhel dasturdeba sakartvelos territoriuli mtlianobis ashkara, yuridiuli da saertashevitso mkhardachera. Tsers Salome Zurabishvili Twitterze. Tbilisi Sakartvelo Evrokavshiris Asotsirebis Komitetis rigit meshvides khdoma imarteba. Khdomaze mkhareebis Sakartvelo Evrokavshiris tanamshromlobis parto spektrs ganikhilaven aseve ganxortsielebul tu mimdinare reformebs regionshi usaptqoebis kutkhit uagresat mdzimevitarebas da Ruset-Sakartvelos konfliktis mshvidobiani gzit gadaqvatis temas. Konferentsia Sakartvelos sagareo sakmeta ministris muadgile Teimuras Janjalia tsarutsqeba. Dresa კანონმდებლო ორგანოში ამნისტიის კანონპროექტი განიხილება საუბარია საშიშელის შემცირებაზე მათთვის, ვისაც პანდემიის გამო უფლებები შეეზღუდათ, მაგალითად აეკრძალათ პაემნები. Ქართული ოცნების მიერ შეთავაზებული ცვლილებებით ასეთ მსჯავრდებულებს საშიშელის ვადა 28 დღით შეუმცირდებათ. Შეთავაზებულ ვადას არასაკმარისად მიიჩნევენ გირჩის წევრები და მას სულ მცირე სამთვემდე გაზრდას ითხოვენ. Პარლამენტმა ამნისტიის შესახებ კანონის პროექტი პირველი მოსმენით წინა სასესიო კვირაში განიხილა და 91 ხმით მიიღო. Ჩვენ სურვილია, რომ მინიმუმ რამდენიმე თვეზე მაინც გაიწელოს და თუ რაიმე დამამძიმებელი მდგომარეობა აქვს ადამიანს, ან ავადარის, ან ასაკი, ან რაღაც სხვადასხვა პირობები, კიდევ უფრო გაფართოვდეს. Ნახოთ საბოლოო ჯამში მოლაპარაკების შედეგად რა საბოლოო პროექტს თავდებთ ამნისტიისას. Ჩვენ ყველა შემთხვევაში დაუჭერთ ამას ფარს, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, ერთი წლის ჩამოკლებაც კი ციხეში მძლავრი ადამიანისთვის საქმეა. Პირველ მოსმენაზე ჩვენ შევჯერდით იმ ძირითად დანაშაულებთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის დანაშაულებს შეიძლება შეეხოს ამნისტია. Ახლა უკვე მათ შორის ოპოზიციასთან კონსტატაციების საფუძველზე მუხლობრივად იქნება განხილული ეს კანონპროექტი. Შესაძლებელია გარკვეული ცვლილებები მათ შორის ვადებშიც შევიდეს. Ამაზე გარკვეული კონსტატაციები უკვე მიმდინარეობდა, თუმცა საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ეს ჯერ კომიტეტზე და შემდგომ უკვე პლენარულ სხდომაზე იქნება გადაწყვეტილი. Ხანძარი ქობულეთში სოფელ ჯინანჯურში გვიან ღამით საცხოვრებელი სახლი დაიწვა. Არიან დაშავებულები, მათ შორის ბავშვი, რომელიც კლინიკაშია გადაყვანილი. Ხანძრის შედეგად ჯაყელიძეების ექვსწლიანი ოჯახი უსახლო კაროდ დარჩა. Ცეცხლის გაჩენის მიზეზი უცნობია, მერიაში განმარტავენ, რომ საკითხს სპეციალური კომისია შეისწავლის, მანამდე კი ოჯახს დროებით ქირით უზრუნველყოფენ. Liana dar daitsva pirvel sarturze omis veterani tskhovrobs gmeries gvaagvistos omis monatsile ori otakhi titkmis pirvel sarturze inventari sruliat daitsva dashavebulebi vinme arkhas mertsabednero droulat movida sakhandro samashvelo samsakhuri ojakh gakhlavt
epsuliani, როგორც ამ დროისთვის ხედავთ უკვე ხანძარი სამაშველო სამსახურის მიერ უკვე ლოკალიზებულია. Ამ დროისთვის, ნუ ყველა არის ჯამრთელად, ერთს ჰქონდა მცირე დაზიანება, რომელიც გადაყვანილია, თუმცა საშიში არაფერი არ არის წინასწარი მონაცემებით. Რა თქმა უნდა, მოსახლეები გადავაუ საფრთხო ადგილზე, გამოიყოფა ქირა, ფიქრის დამთვრელი კომისია, შესაბამისი სამსახური ამოვა ადგილზე, შეისწავლა მდგომარეობას და გაეწევა შესაბამისი დახმარება. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე კურიერი პირდაპირ ეთერში 11 საათზე დაბრუნდება.